როგორ ფინანსდება ნაციონალური მოძრაობა? მმართველი პარტიის ფინანსური ანგარიში შემომწირველებს შორის ძალოვანი უწყების წარმომადგენლებიც არიან. ერთ-ერთი მათგანი შინაგან საქმეთა სამინისტროს ადმინისტრაციის თანამშრომელი დავით თათეშვილია, რომელიც ორი კერძო კომპანიის მეწილეა, თუმცა დეკლარაციაში ეს ფაქტი მითითებული არ აქვს. დიდარ პოლიციელს, რომელიც ბინას ბულგარეთში სამ ბიჭზეც კიფლობს, მმართველი პარტიის ხაზინაში 4000 ლარი აქვს გადარიცხული, თუმცა ეს მისი ოჯახის ერთადერთი შეწირულობა არ არის. პოლიციის თანამშრომლის მამას ნაციონალური მოძრაობისთვის გადახდილი აქვს 50000 ლარი, კიდევ უფრო მეტი აქვს გაღებული მის ბიზნეს პარტნიორებს. საერთო ჯამში თათეშვილების და მათი კომპანიონების შენატანი მმართველი პარტიის ყულაბაში 150000 ლარს აღწევს. ის რომ ნაციონალური მოძრაობის შემომწირველი დავით თათეშვილი ნამდვილად შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელია, მისი პირადი ნომრი დადგინდა. თათეშვილი 650 კაციან სიაში რიგით 42-ა და მართლ პარტიას 4000 ლარი გადაურიცხა. ნაციონალური მოძრაობის შემომწირველთა ნუსხაში არა, მაგრამ ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ გამოქვეყნებულ ამომრჩეულთა სიაში მის საცხოვრებელ მისამართად გრძანისის 16 ნომერია მითითებული. ისევე როგორც თათეშვილის მიერ 2012 წლის 23 აპრილს შევსებულ ქონებრივ დეკლარაციაში. თბილისსა და ბულგარეთში ბინებთან ერთად თათეშვილი ფლობს მიწის ნაკვეთებს წავკისა და ტაბახმელაში. კანონი პოლიციის შესახებ თათეშვილსა და მის კოლეგებს ამათუიმ პარტიისთვის შეწირულობას არ უზღუდავს. თუმცა იურისტები აქცენტს იმაზე აკეთებენ, რომ საჯარო მოხელე და მით უმეტეს ძალოვანი უწყების თანამშრომელი პოლიტიკურად ნეიტრალური უნდა იყოს. ფიქრობ, დღეს მოქმედი ესე ვთქვათ რეგულაცია, როდესაც პოლიციის თანამშრომლები არ არიან შეზღუდულები განახორციელონ შემოწირულებები, გარკვეულ ზიანს ამ მნიშვნელოვან პრინციპს პოლიტიკური ნეიტრალიტეტისა აყენებს. თათეშვილის ქონებრივი დეკლარაცია, რომელიც პირველად საინფორმაციო პორტალმა გურიანიუსმა გამოაქვეყნა, იურისტების ყურადღებას იმითაც იქცევს, რომ მასში საჯარო მოხელეს არ შეუტანია ინფორმაცია ორ კომპანიაში წილის ფლობის შესახებ. ერთი მათგანი ადიგენის რაიონის სოფელ არალში ხეტყის გადამამუშავებელი საწარმო ფათათია. იურიდიული პირების რეესტრის მონაცემებით ამ საწარმოს 15% დავით თათეშვილს, 40% კი მამამის ავთანდილ თათეშვილს ეკუთვნის, რომელმაც ნაციონალურ მოძრაობას სოლიდური თანხა 50000 სილარი შესწირა. ვამბობთ, რომ წევრი არ ძანდებით ნაციონალურ მოძრაობის, ეს თქვენი ნებით მოხდა თუ თქვათ რაღაცნაირად მოლაპარაკების დონეზე მოხდა ეს? ჩემი სურვილი, ჩემი ნები და თუ საჭირო იქნება ამის პარკში კიდე გადაურიცხო. მეორე კომპანია, სადაც შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი 20%-იან წილს ფლობს, შეპესეჯისია. ბახტრიონის 18-ში დარეგისტრირებული შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელი ასევე დავით თათეშვილის მეუღლე ირმა თათეშვილია. როგორც მეცხრე არხმა გაარკვია, დავით თათეშვილი ორივე კომპანიაში წილს 2011 წლის დეკლარაციის შევსებამდე 2008 წელსაც ფლობდა, რომლის ქონებაში ადიგენის რაიონის სოფელ არალში მდებარე სახლით შედის. არალში თათეშვილებზე ღიად საუბარს გაურბიან. საჯარო მოხელის მიერ ქონებრივი დეკლარაციის არასრულად შევსება სულ მცირე დისციპლინურ პასუხისმგებლობას ექვემდებარება, განმარტავენ იურისტები. იმ შემთხვევაში თუ კი მოხდება ისე, რომ ესა თუ ის პირი, რომელსაც ევალება დეკლარაციის შევსება, არ წარადგენს სრულყოფილ ინფორმაციას, საჯარო სამსახურის ბიურო უფლებამოსილია იმ სჯელოს მისი დისციპლინური პასუხისმგებლობის საკითხებზე. ნაციონალური მოძრაობის შემწირველ საჯარო მოხელესთან დაკავშირება დღეს შეუძლებელი აღმოჩნდა. შინაგან საქმეთა სამინისტროში მხოლოდ ის დაგვიდასტურეს, რომ დავით თათეშვილი უწყების ადმინისტრაციის თანამშრომელია.